თითქმის მთლიანად მოვრჩით, აი პატარა ადგილები იყო დაგვრჩა მოსაჭრელი. აი ესე ამოვჭრით. ახლა ესე გამოყვება, ესეც ამოიჭრება. აი ეს ამოჭრილია, ეს ამოჭრილია. ესეც ამოჭრილია, ესეც. ესე სწორდება, თუ საჭირო იქნება მიწას დავაყრით, მე ზოგან არის საჭირო, ზოგან არ არის საჭირო. მაგალითად, აი ეს სექტორში არ არის საჭირო. აი აქ თვითონ ბელტის ქელი, ეხლა ბელტს განახლებთ. მე შეხედეთ. ბელტის ქელია. მე მოკლედ ეხლა დავიწყებთ დაგებას და სადაც საჭირო იქნება ჩავამატებთ მიწას. რო პირზე მოვიყვანოთ დროებით.